მოგესალმებით, შესრულ და 19 საათი უყურებთ მთავარ გამოშვებას დიაზე მეირმა ბუზიაშვილი ვარ. Ორიგი გაფრთხილება გარემო ვაჭრებს გურამიშვილის ჭავჭავაძისა და ქართლის ქუჩებზე განთავსებული დახლებისგან ტერიტორიის გასათავისუფლებლად ერთკვირიანი ვადა მიეცათ. Მათ საქმიანობის გასაგრძელებლად ალტერნატიული ობიექტებიც შესთავაზეს, თუმცა გარემო ვაჭრები ტერიტორიის დატოვებას არ აპირებენ. Როგორ განვითარდება მოვლენები და მიაღწევენ თუ არა შეთანხმებას მხარეები, ეს ერთკვირიანი ვადის ამოწურვის შემდეგ გახდება ცნობილი. Მანამდე კი ჩვენმა ჟურნალისტებმა მოვაჭრების, მოქალაქეებისა და მერის ზედამხედველობის სამსახურის პოზიციები მოისმინეს. Goris municipalitetis meris zedamkhedvelobis samsakhuris tanamchrobleba garemo vaqroebs territoriis datoveba bostqoves. Chavchavadzis gamsirze kartlisa da guramishvilis kuchebze unebartvot gantavsebuli dakhlebisa da subukvi konstruktsiebis asashlelot 7 dghiani vada mistses. Uqebis tsnobit mat sakutari sakmianobis gasagrzeleblat alternativuli bazrebis shestavazets, sadats isini garkveuli sheqavatebit asisargebleben. Tumtsa bovaqroebi ambobet rom meris tsinaledeba არ დათანხმდებიან, რადგან ერთ-ერთი შეთავაზებული ობიექტი წმინდა წყლის ბაზარია, რომელიც ქალაქიდან მოშორებით მდებარეობს და იქ მყიდველიც ნაკლებადაა. Კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც მოვაჭრეები ახალ ბაზარში გადასვლას ეწინააღმდეგებიან, მაღალი გადასახადია. Იქიდან ზარალით მოვედი 500 ლარი, ორი თვეში 500 ლარი ვიზარალი, ხალხი რო არ მოდიოდა იქა. ჯეის ბაზარზე არ ვარ მე. Გერეთი გზაში ორონა მინდა, ყურდაბრაზა. Geri zahid rom, tom isam paso ikne var, avu paso, rici paso ikne var, kapare ya. Kuleda kalak, bazar yak, kalak şu yak, ara kalak garet. Nişne lo ne bana, vitruna bir yasa bu. Vitruna bir yasa bu. Üzüle bulu var, bak, kuça sigam o vide. Da, davze ilk saat uvat mı mı herkhe var, patara. Metri, nakhe var metazı ya. Ama adgül şey ki, zemot. Kadam akse yedemem, kutlas. Da sadar ismi aklı ise çöle var. Etkiler de yomur çilebi, otçilerde gada yıktı carimaz. Ne öğret, onumuz daha ati. Ve samet çeri yavu proçu tabi asilari, hutasilari, da atasilari. Her kadar var şu. Kato. Her kadar şu ben çavar sakşı her kadar. İse de tavrobis monebi var, tasa da çan. Mayıs bank ev istiyse olmuş orta. İkro çavide gayet cel yer bekliyor bak kadar sakta. Böyle ise pasaps tam iş var yine. Ara bir sasu. Ara perişe gavat yarar iki çam süreli. Erti konak mutfağın iz gülüstüs ki de karavin alçalı. Goris municipalitetis meris mier miğebul gadaçqvetilebaze mokhalakheebis shepaseba araertkvarovania. Mati natsili miichnevs rom produktsiis kuchashi realizatsia miughebelia, radgan movaqroebi aritsaven sanitarul higienul normebs, ritat shesadzloa adamianis jarmrtveloba saptxis kvesh dadges. Garda amisa kuchebshi moqqobili dakhlebi gadaadgilebisas khels ushlis rogorc fekhit mosiaruleebs, ise avtomobilis mtskholebs. Akhali bazari miughebelia Piradaya çem tuz, me magalet amcı şöre madilze vebruli mankana mi aram kavs, jam tolu batagar mi var geçiyolo, da me ekla kilometre bir tatile bul bazarda nam dolat vervebli, vervebli, zalien gamic irde ba, uzumut gamic irde ba şöle zeki de gamu divar zir pasat, idulab şevval sakşı, ne bismir rakı ya kalakşı yaris. Pirova biekla raginat kwa vela tavis adgil sasuptavebs qovel sagamos. Ai meti ton gamovdivar da ekhla buqureb khome rasaketeben ak adgilobrivi movaqrebi. Qvelasa ak tsotskhi, qvelasa ak rakhvi akandazi, gvian asuptaveben sagamoti ro gamokhval sitskriali da sisuptav. Rats upro ar ikneba aseti ragats, imetor khaosi aris mains. Mankanebi rogor dganan da vers gaibli da vers gamoibli, ratkoma unda. Zumketi zero ar ikos aseti ragats. Kuchashi ar moqots mains ro iqideba produkti da datsuli ar aris. Raus ro qidule khom es chuchqiani ro shechon kho moitsame ragatsa mogiva da nu an jobia ro an gamosore da iket produktebi ar gaiqos anu an tu gaiqo chota karg adgilas anu matsua shedo an ragatsa. Chota dasuptavebat saqio anu chota chuchqianat ari ragatsa buzebi kho khom polus ragatsa da ai mas tu moagvaro kargi ikne. Absolutorat mekhels ar michlis. Zemotken meravdivart imito ro ertkhel kartofili tu ragats jandaba იქნებ და რომ მოვდიოდი მარშრუტკაში რო ავედი ისიც დამეპნა და ფული ხო ფულად გადავიხადე იყო საკა რა გინდა მთელი ხალხი აქამცხო არაფერს მეხელს არ მიშლი
მოვაჭრეების სურვილის მიუხედავად გორის მერიის ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ ერთი კვირის შემდეგ თუ გარემოვაჭრეები მათ გაფრთხილებას არ დაემორჩილებიან და უნებართვო სამეწარმეო საქმიანობას არ შეწყვეტენ, ფულადი ჯარიმების გადახდა მოუწევთ. გორის მერიამ გარევაჭრობასთან დაკავშირებით დაიწყო შესაბამისი ღონისძიებები. ვინაიდან სადაც გარევაჭრობა მიმდინარეობს რომელ ქუჩებზეც არის გაუვალი მდგომარეობა, არის ანტისანიტარია, იყიდება პროდუქცია, რომელიც არ უნდა იყიდებოდეს ესე ღიად, თავქურავოდ. აქედან გამომდინარე ყველა გარემოვაჭრეს მიეცა 7-დღიანი, 1-კვირიანი გაფრთხილება, ვინაიდან განთავისუფლდეს აღნიშნული ტერიტორიები გარემოვაჭრეებისგან, ასევე კონსტრუქციებისგან. Მიეცათ მითითება და ალტერნატიული ფართები, მოხდა ალტერნატიული ფართების შეთავაზება ბაზრებზე. ერთ-ერთი ბაზარი ახალ ბაზრის ტერიტორიაზე, მერიისა და ბაზრის ფლობელს შორის ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, ერთ წლის განმავლობაში იქ გადასულ მოვაჭრეებს ექნებათ სიმბოლურ ფასად, ერთ წლის განმავლობაში ექნებათ საშუალება ივაჭრონ ამ ახალ ბაზარში. Gorshi tlebia garevaqrobis problema mtsvavet. Dgas imis miuxedavat rom movaqreobs qopili bazris mivdebare territoria ara ertkhel daatovebines isini produktsiis realizebas Chavchavadzis, Kartlisa da Guramishvilis kuchebze. Sakheldakhelot moqobili dakhlebidan mains akzeleben. Ra pasukhi eknebat movaqreobs zedamkhvedolobis samsakhuris mier gatsemul morik gaptkhilebaze. Es ertkureshi gakhdeba tsnobili. Business dialogi Liberty's ახალი ინიციატივა რეგიონებში გრძელდება. Კამპანიის ფარგლებში აგრო და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრები კახეთის, შემდეგ გურიისა და სამეგრელოს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისთვის გრიგოლეთში გაიმართა. Შეხვედრის მონაწილეებს ინფორმაცია სოფლის მეურნეობისა და მცირე ბიზნესის განვითარებისთვის არსებულ ყველა იმ შესაძლებლობებზე მიაწოდეს, რაც ხელს შეუწყობს მოქმედ კომპანიებს კიდევ უფრო გაზარდონ საკუთარი ბიზნესი. Liberty Business Dialogue-ის შეხვედრებს მთელი ზაფხულის განმავლობაში საქართველოს ყველა რეგიონში გამართავს. Liberty გაზარდა შენი ბიზნესი კამპანიის ფარგლებში აგრო და ბიზნესის წარმომადგენლებთან შეხვედრას აგრძელებს. პირველი შეხვედრა კახეთში დაიწყო და ამჯერად Liberty პარტნიორებთან ერთად გურიისა და სამეგრელოს რეგიონის აგრო და ბიზნესის წარმომადგენლებს შეხვდა. ბიზნეს დიალოგის მოწვეული სპიკერები იყვნენ Liberty სოფლის განვითარების სააგენტოს, სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში და New Vision-ის დაზღვევის წარმომადგენლები, რომლებმაც ისაუბრეს სოფლის მეურნეობისა და მცირე ბიზნესის განვითარებისათვის არსებულ ყველა იმ შესაძლებლობებზე, რაც დღეს ხელს შეუწყობს მოქმედ კომპანიებს კიდევ უფრო გაზარდონ საკუთარი ბიზნესი. Liberty's ახალი ინიციატივა ბიზნეს დიალოგი წარმოადგენს რეგიონალური შეხვედრების სერიას, რომლის ფარგლებში პარტნიორებთან ერთად საქართველოს ყველა რეგიონში ტარდება შეხვედრები აგრო, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან. Liberty's ახალი სტრატეგია პორტფელის დივერსიფიკაციას, ახალი სეგმენტების მოზიდვას და მომხმარებელზე მორგებ ბული პროდუქტებისა და სერვისების შექმნას ითვალისწინებს. დღეს შედგა მორიგი ბიზნეს დიალოგი. Შეხვდით სამეგრელო გურიის რეგიონში წარმოდგენილი აგრო და მცირე ბიზნესის მფლობელებს. Შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი. ჩვენ მოვისმინეთ მათი საჭიროებები, აგრეთვე გავაცანეთ ჩვენი შესაძლებლობები. Liberty Bank-ის მიერ ორგანიზებული აღნიშნული შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ქვეყანაში ბიზნესის განვითარებისთვის. ბიზნეს წრეებთან, დაინტერესებულ პირებთან, სოფლის განვითარების სააგენტოს მიერ მოხდა იმ პროგრამების და პროექტების შესახებ პრეზენტაციის გაკეთება, ინფორმაციის მიწოდება, რომელიც ხელს შეუწყობს ბიზნესს, რათა მაქსიმალური ბენეფიტები მიიღონ სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებიდან. Მიზანი არის, რომ გვინდა უფრო ახლოს მივიდეთ მოხმარებელთან, ესე უშუალო კომუნიკაციით, თავისუფალ არაფორმალურ გარემოში შევხვდეთ, გავიგოთ მათი საჭიროებები, სურვილები, რა საუბრობენ ჩვენგან და შემდეგ აქედან გამომდინარე მათზე მორგებული შეთავაზებები გაუკეთოთ. Liberty Bank-ი მოიხსენებათ წარმოდგენილია საქართველოში ძალიან ფართო ქსელით. Ჩვენ როგორც პარტნიორი კომპანია, სადაზღვევო კომპანია New Vision დაზღვევა, გვაქვს ასე ვთქვათ მიმართულებები სხვადასხვა რეგიონების მხრივ, როგორც Liberty Bank-ს ძალიან აქტიურად ვარ წარმოდგენილები აგრო დაზღვევის კუთხით, თითქმის 2 წელიწადია თანამშრომლობთ, ერთობლივად გავაზოთ პროდუქტს მოსახლეობას და ფერმერებს აგრო დაზღვევის კუთხით. აწარმოეს საქართველოს სააგენტო შეიქმნა სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერისთვის, როგორც ადგილობრივ ისე საერთაშორისო დონეზე. შესაბამისად ამ ტიპის შეხვედრები ბიზნესთან, ვფიქრობთ, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ აიმაღლონ ესე ვთქვათ ცნობიერება
ნებიერება იმ პროგრამების შესახებ, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად, შესაბამისად ვფიქრობთ, რომ დღევანდელი ღონისძიებაც იქნება ამის კარგი მაგალითი. Liberty Business Dialogue-ის შეხვედრებს მთელი საფხულის განმავლობაში საქართველოს ყველა რეგიონში გამართავს. Salome Zurabishvili's briefing-ი მიმართული იყო კანდიდატის სტატუსის მიღების წინააღმდეგ პრეზიდენტი რადიკალური ოპოზიციის ეგრეთ წოდებული message box-ით საუბრობს. ასე აფასებს ირაკლი კობახიძე Salome Zurabishvili's გუშინ გამართულ briefings. მართველი პარტიის თავმჯდომარემ საკუთარი განცხადების დამადასტურებლად რამდენიმე არგუმენტი მოიყარა. Salome Zurabishvili-მა გუშინ გამოიყენა ნაციონალური მოძრაობისა და მისი სატელიტების კიდევ ერთი message box-ი ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ უკუსლასთან დაკავშირებით. ეგრეთ წოდებული დემოკრატიული უკუსლის შესახებ განცხადების გამყარება მან რამდენიმე გარემოებით სცადა. შევეხებით თითოეულ მათგანს. 19 აპრილის შეთანხმების ანულირება. Salome Zurabishvili-ს ერთი სიტყვითაც არ უხსენებია, რომ ამ შეთანხმებას მეორე მხარემ, ნაციონალურმა მოძრაობამ, 100 დღის განმავლობაში არ მოაწერა ხელი და მართლმა პარტიამ ის ანულირებულად მხოლოდ ამის შემდეგ სრულიად სამართლიანად გამოაცხადა. რატომ არ მოუწოდებდა ნაციონალურ მოძრაობას არავინ 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელი მოეწერა, ამის შეფასება საზოგადოებისთვის მიგვინდია. 5 ივლისის ძალადობის არასათანადო გამოძიება, ეს არის მეორე ბრალდება. სტატისტიკას აღარ გავიმეორებ, თუმცა საზოგადოება შევახსენებთ, რომ 5 ივლისის საქმეზე გამოძიება ესერა დაიწყო, სათანადო წარიმართა და არაერთი ადამიანი უკვე იქნა დაკავებული და დაბატიმრებული. გენერალური პროკურორის არჩევის წესის ცვლილებაზე უარის თქმა. შემდეგი თემა. შეგახსენებთ, რომ 19 აპრილის შეთანხმებით გათვალისწინებული იყო გენერალური პროკურორის არჩევის უპრეცედენტო აბსურდული წესის შემოღება. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ პარლამენტში წარმოადგენთ უთხოვარი არგუმენტები, რაზეც ოპოზიციამ ვერც ერთი, ვიმეორებთ, ვერც ერთი სამართლებრივი არგუმენტით ვერ ვიპასუხა. შემდეგი არჩევნების წინ ფარული ჩანაწერების გავრცელება. კარგი იქნებოდა Salome Zurabishvili-ს ისიც ახსენებინა, რომ ეს ჩანაწერები არჩევნების წინ არა მართლმა პარტიამ, არამედ ოპოზიციამ გავრცელა. შემდეგ უზენაესი სასამართლოს 4 მოსამართლის არჩევა. ამ შემთხვევაშიც კანდიდატების წარდგენა და არჩევა განხორციელდა საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით, რომელიც არამხოლოდ სრულ შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან, არამედ სირთულისა და გამჭვირვალობის თვალსაზრისით ევროკავშირის წევრი ნებისმიერი ქვეყნის კანონმდებლობას ოცრებს. შემდეგი სახელმწიფო ინსპექტორის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები. საზოგადოება შევახსენებთ, რომ სამსახური არ გაუქმებულა, არამედ ორ ნაწილად გაიყო, რაც არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციებს სრულად შეესაბამებოდა. აქედან გამომდინარე, ინსტიტუციურად არათუ არაფერი გაუარესებულა, არამედ პირიქით სისტემა უფრო რაციონალურად მოწესრიგდა. ვარამეს უდრო ჭღალებში დაკავება, ამაზე რაიმე სერიოზულ კომენტარს ვერ გავაკეთებთ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტის სტატუსის მქონე პირი პირდაპირ მიანიშნებს, რომ ხელისუფლება სასამართლო საქმიანობაში პოლიტიკური ჩარევა უნდა განახორციელებინა, ეს, რა თქმა უნდა, ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. მიყურადების კანონის მიღება შემდეგი საკითხი. საზოგადოებას განუმარტავთ, რომ ამ კანონის მეორე მოსმენით განხილვა გადავდეთ ორი კვირით, რათა ოპოზიციას, NGO-ებს და საერთაშორისო პარტნიორებს კანონის წინააღმდეგ არგუმენტები წარმოედგინათ. თუმცა ვერც ერთმა მათგანმა ამგვარი არგუმენტები, ვერც ერთი არგუმენტი ვერ წარმოადგინა. მეტის მეორე მოსმენის დროს პარლამენტის ხელმასზე ოპოზიციის არც ერთი წარმომადგენელი სიტყვითაც კი არ გამოსულა. ფაქტები არის ის, რომ მართული პარტიის ნაბიჯების წყალობით დასრულდა ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი, სათანადოდ მუშაობს ყველა სამართალდამცავი სტრუქტურა, სრულად და სათანადოდ არის დაკომპლექტებული უზენაესი სასამართლო და იუსტიციის უმაღლესი საბჭო, საქართველოში დღესაც მოქმედებს გენერალური პროკურორისა და ცესკოს წევრების არჩევის წესი, რომელიც სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან, ინსტიტუციურად გამართულად ფუნქციონირებს პერსონალურ მონაცემთა დაცვისა და სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურები, კრიმინალები იხდიან სასჯელს, ორნიშნა ტემპით იზრდება საქართველოს ეკონომიკა, ქვეყანაში არის მშვიდობა და სტაბილურობა. ქართული ოცნება ხვალ Salome Zurabishvili-ის მიერ ევროინტეგრაციის მხარდასაჭერად ევროპის მოედანზე დაგეგმილ შეკრებაში მონაწილეობას არ მიიღებს. პარტიის თავმჯდომარის განცხადებით ამის მიზეზი ისაა, რომ აქცია სათანადოდ ორგანიზებული არ არის. ოპოზიციაში კი აქციასთან დაკავშირებით მოსაზრებები განსხვავებულია, ნაწილი ხვალინდელ აქციაში მონაწილეობას არ აპირებს, ნაწილი მხოლოდ 20 ივნის ოპოზიციის მიერ ორგანიზებულ აქციაზე გეგმავს დასწრებას. პარტია გირჩი კი ევროინტეგრაციის მხარდასაჭერად კიდევ ერთი ალტერნატიული შეკრების გამართვას გეგმავს.
როგორ თქვათ უნდა საბუნ დაანონსა და რა რეაქციაც მოყვა ამ დაანონსებულ აქციას გამოსტევა მაინც ორი აქცია გვექნება და შესაბამისად ეს ერთიანობა თქვათ მიღწეული ვერ არის იმ ვერსიაში რომელიც თქვათმა პრეზიდენტმა დაასახლა და რაც შეგვეხება ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ ორივე მხარეს აბსოლუტურად ვიზიარებთ თქვათ ორი სამომის ერთიანობის მოწოდებას ამიტომ ჩვენი 18-ში დავააქციეთ დავაანონსეთ აქცია რომელში მოსული ადამიანებიც ჩვენ შეგვიძლია მივაწეროთ როგორც 16-ში აქციას ისე 20-ში აქციას აქედან გამომდინარე ჩვენ აქციაზე 18-ში და ჩავთვალეთ როგორც 16-ში ისე 20-ში მისულებად ორი მნიშვნელოვანი თარიღია 17 და 24 აი ამ თარიღებამდე ჩვენთვის ნომერი 1 ამოცანა არის ჩვენს პარტნიორებთან მუშაობა რასაც ვაკეთებთ ყოველდღიურ რეჟიმში რაც მათ მაგალითად რასაც ვაკეთებდით ბრიუსელში ვიზიტის დროს დღეს ჩვენი მთავარი ამოცანა არის ჩვენი პარტნიორების დარწმუნება რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და შემდგომ გავაგრძელოთ უკვე ევროინტეგრაციის პროცესი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამიტომ პასუხობთ რა არც ერთ აქციაში ჩვენ პირადად არ ვიღებთ მონაწილეობას ნაცვლად გაერთიანებისა 16-მა რიცხვმა გამოიწვია გარკვეულ წილად 100-ს სხვადასხვაობა და გახლეჩა. სწორედ ეს იყო სავარაუდოდ მიზანი. ჩვენი პოზიცია იცით, ჩვენი პოზიცია ისე, ჩვენ ვუერთდებით 20-ში. რომ არ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილზე საუბარი, რომ არ ყოფილიყო ისე ბრალდებები და ტყუილები, რომ ვითომ ოპოზიცია რაიმე დესტრუქციულ საკეთებს, რაღა თქმა უნდა შევუერთდებოდით, მაგას ორი აზრის არ არის. 16-შიც მივიდეთ და 20-შიც თუ მართლა გვინდა ევროპაში მივიდეთ, რა, რართული ეხა ის არის. ორი რამის გამოვაპირებ, რომ ხვალ აქციაზე გავიდეთ 16-ში. ერთი, იმიტომ რომ მინდა რომ საქართველოს იყოს ევროპის ნაწილი და მინდა რომ დავინახოთ ევროპელ პოლიტიკოსებს რომ ბეორნი ვართ ასეთი ხალხი და მეორე, მიმაჩნია ეს აქცია აბსოლუტურად ლოგიკურად და იმიტომ რატომ მიმაჩნია ლოგიკურად? ასეთ აქციას ფასი აქვს მაშინ სანამ ევროპელი პოლიტიკოსები მიიღებენ გადაწყვეტილებას და არა მერე. თარიღებს თუ შევხედავთ, ევროკავშირმა პირველადი რეზოლუცია უნდა გამოაქვეყნოს 17 ივნისს, ანუ ზეგ. შესაბამისად აბსოლუტურად ლოგიკურად მიმაჩნია, რომ ჩვენ აქციაზე გავიდეთ, აქცია გავმართოთ ხვალ, ანუ ადრე, უფრო ადრე, სანამ რეზოლუციას მიიღებენ არა მერე. ვისურვებდი, რომ პრეზიდენტიც შეერთებოდა 20 ივნისის აქციას და 20 ივნისის აქცია ყოფილიყო ყველასათვის მთავარი აქცია, მაგრამ ვინაიდან 16 ივნისი იქნა დაანონსებული სხვადასხვა მიზეზების გამო, მნიშვნელოვანი არის, რომ ეს განსხვავებული თარიღები არ გადავაქციოთ განხეთქილების საგნად და საზოგადოება მოახერხოს და აჩვენოს ერთიანობა დასავლურ სამყაროს, რომელიც ახლა ძალიან მნიშვნელოვანია. ამ აქციის კონტექსტში საქართველოს პრეზიდენტმა მოგვიწოდა ერთიანობისკენ ომის პარტიასთან, როგორც მასთავედ უწოდა რადიკალურ ოპოზიციასთან, რომელიც თავადვე სახელმწიფო საწინააღმდეგო კამპანიაში ამხელა, რაც რბილად რომ ვთქვათ, არასერიოზულია. ყველამ ძალიან კარგად იცის, მათ შორის ევროპაშიც, რომ ევროინტეგრაცია საქართველოში მოსახლეობის 85% უჭერს ხარს და ამ ფაქტობრივ მოცემულობას სხვანაირი მომზადებელი აქცია მხოლოდ დააკნინებს. გარდა ამისა, ევროკავშირმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სამართლიანობის პრინციპით საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის მიღწევების შეფასების საფუძველზე. სამაფენის შეფასების პირობებში კი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას ალტერნატივა არ აქვს. დავილოდებით ევროკავშირის გადაწყვეტილებას, გვაქვს რწმენა, რომ გამოიმარჯვებს სიმართლე და სამართლიანობა, რაც ისგერებულებია, რომლებსაც ევროკავშირი შექმნის დღიდან დაეფუძნა. საქართველოში საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სისტემის განვითარებასა და გაძლიერებაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან 30-წლიანი დიპლომატიური ურთიერთობის ფარგლებში მედიის წარმომადგენლებმა ლუგარის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრი დაათვალიერეს. მედიატურის შემდეგ მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მედიის კითხვებს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალურმა დირექტორმა და ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრების აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების რეგიონული წარმომადგენლობის დირექტორმა უპასუხეს. ვარიერეთ ლუგარის რეფერალური ცენტრი, სადაც მიმდინარეობს ძალიან სერიოზული კვლევები, სამეცნიერო კვლევები, ასევე პრაქტიკული კვლევები, რაც ქვეყნის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემას შეირდება. ძალიან სერიოზული იყო მოგესენებათ ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება COVID პანდემიის პერიოდში და აქ არის გამოხატული, ვთქვათ,
reagire băși, la dacmare băgăguțiies, vaccinația și cit pirueli, nașevar milioane de doze Pfizeris, americii cerți bumbă state bumbă, upasot rat cum am dat, gada sta, cu anas, dar ian beuri, traininge bida, se ve, și să bămisat curnalu băși. Cu ani să zugă doi bruri, janda cu academie uria, da să cum aud carga chans. Romaris în doba să zugă doi băsă da să jaru janda cu instituția șoris. Es în doba gamum din Europa simgam curalovitan, turas vaketet, rauicit. Imistus რომ შეძლოს იმ მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, რომელსაც საზოგადოება აწყდება. Მე ვფიქრობ, რომ დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ეროვნულმა ცენტრმა ამ ყველაფრის ჩვენება ნამდვილად შეძლო. Იყო მნიშვნელოვანი გასული დღის განმავლობაში საქართველოს და უცხოეთის სიახლეების ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ დიას ეთერს. NATO-ს გენერალური მდივნის განცხადებით საქართველო NATO-ს მადრიდის სამიტზე მიწვეული იქნება მის შესახებ სტოლტენბერგმა დღეს ბრიუსელში თავდაცვის მინისტერიალის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომელშიც საქართველოს მონაწილეობს, ვინ წარმოადგენს საქართველოს მადრიდის სამიტზე და რა ფორმატშია მიწვეული საქართველო ჯერ უცნობია. Ორ კვირაში NATO-ს ლიდერები შეიკრიბებიან მადრიდში, ჩვენი უსაფრთხოებისთვის გადამწყვეტ მომენტში. Რუსეთის ომი უკრაინის წინააღმდეგ 10 წლეულების განმავლობაში ევროატლანტიკური უსაფრთხოებისთვის უდიდეს საფრთხეს წარმოადგენს. Რუსეთი ჩართულია აგრესიის სასტიკ ომში უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ, რაც იწვევს ფართო მასშტაბურ მსხვერპლს და განადგურებას. Ასევე გლობალურ შედეგებს, რაც წარმოდგენილია სასურსათო და ენერგო კრიზისით, რომელიც მიზან მიმართულად მართულია რუსეთის მიერ. Ამ უფრო მეტად საშიშ მსოფლიოში ჩვენ კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ NATO-ს ჩვენი პარტნიორი ორების შემდგომი მხარდაჭერა. Სწორედ ამას გავაკეთებთ ამ კვირაში თავდაცვის მინისტრების შეხვედრაზე. Ამ საღამოს ჩვენ შევხვდებით უკრაინას, საქართველოს, შვედეთს, ფინეთსა და ევროკავშირს. Ეს იქნება თავდაცვის მინისტრ რეზინკოვისთვის შესაძლებლობა მოგვაწოდოს განახლებული ინფორმაცია, თუ რა სჭირდება სასწრაფოდ უკრაინას. ნატოს მოკავშირეები კი გააკეთებენ უკრაინის მხარდაჭერის შესახებ ახალ განცხადებებს. ალიანსი მზად არის გააგრძელოს უკრაინისთვის სამხედრო აღჭურვილობის მიწოდება, რომელიც მას სჭირდება გამარჯვებისთვის, მათ შორის მძიმე შეიარაღება და გრძელ მანძილზე მოქმედი სისტემები. Ასევე განვიხილავთ, თუ როგორ გავაძლიეროთ რისკის ქვეშ მყოფი სხვა პარტნიორების პრაქტიკული მხარდაჭერა, მათ შორის ბოსნია, ჰერცეგოვინა და საქართველო. ალიანსმა და პარტნიორებმა უკვე მიაწოდეს მილიარდობით დოლარის ღირებულების სამხედრო აღჭურვილობა, ასევე ეკონომიკური და ჰუმანიტარული დახმარება. ველოდები, რომ სამიტზე ნატოს მოკავშირეები შეთანხმდებიან უკრაინისთვის დახმარების ყოვლის მომცველ პაკეტზე, რაც გრძელვადიანად დაეხმარება უკრაინას გადავიდეს საბჭოთა დროის აღჭურვილობიდან თანამედროვე ნატოს აღჭურვილობაზე და გააუმჯობესოს ნატოსთან ურთიერთავსებადობა. ალიანსი მტკიცედ უჭერს ევროპაში ჩვენი ახლო პარტნიორების სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას და თითოეული ქვეყნის უფლებას, აირჩიოს თავისი გზა გარე ჩარევისგან თავისუფლად. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ევროკომისიის პრეზიდენტ ურსულა ფონ დერ ლაიენს მიმართავს გაითვალისწინოს საქართველოს ხალხის ნება, რომელიც იმსახურებს გავლილი გზის აღიარებას ამავდროულად. Salome Zurabishvili ამბობს, რომ ხვალვე პერსონალური წერილით მიმართავს ევროკავშირის 27 წევრის ქვეყნის მეთაურებს. Ქედან დღეს ქალბატონ ურსულა ფონ დერ ლაიენს, რომელსაც აქვს გადამწყვეტი სათქმელი კომისიის რეკომენდაციის დასრულებისთვის, და მოუწოდებ, რომ საქართველოს ხალხის ნება, იმ ხალხის, რომლის ჯარისკაცები გერმანელ ჯარისკაცებთან ერთად იდგნენ ავღანეთში, როცა ქალბატონი ურსულა თავდაცვის მინისტრი იყო, რომ გაითვალისწინოს, რომ ეს ხალხი იმსახურებს მისი 30 წლიანი და მეტი გავლილი გზის აღიარებას, და ეს დღე ხდება ერთად. ხვალვე ასევე მე პირადად მიმართავ პერსონალური წერილით თითოეულ 27 წევრ ქვეყნის მეთაურს და წარმოდგენი ყველა პოლიტიკურ, მორალურ და სტრატეგიულ არგუმენტს, თუ რატომ იმსახურებს საქართველო ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას და მისი დატოვება გზის მიღმა საბედისფერო შეცდომა
Salome Zurabishvilma, mashveli rgoli gadaugdo kartulotsnebas, amets mivichneuram chavardnili iqo mushaoba kartuli otsnebis mkhridan eurointegratsiis natsilshi da shansi gaachina rom stori nabijebit, stori gzavnilebit evropelobis pozitsia upro daakhlovos dadebit gadaqvatilebastan ganeskhada partia girchis ert-ertma liderma Aleksandre Rakhviashvilma sakartvelos prezident Salome Zurabishvilis danchadebebis shefasebisas. Salome Zurabishvilma, mashveli rgoli gadaugdo iqo kartulotsnebas. Mesmi uite rozogaj chavardnili iqo mushaoba kartulotsnebis mkhridan eurointegratsiis natsilshi da shansi gaachina rom stori nabijebit, stori gzavnilebit ევროპელების, ასე ვთქვათ, პოზიცია დაახლოვონ დადებით გაჭრილებასთან. ის შეფასება, რაც ოპოზიციის მიმართ იყო გაკეთებული, მე მგონი იყო პასუხი იმ ჩემ კოლეგა ოპოზიციონერებზე, რომელსაც ჰქონდათ იმედი, რომ სალომე ზურაბიშვილი ამ ჩვენ შიდა დაპირისპირებაში ქართულოსნების და ოპოზიციის რომელიღაც კონკრეტული პარტიის მხარეს დაიკავებდა. და მე მგონი ის რაც ხადი იყო პრეზიდენტის პოზიციაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ამის აკეთებას არ აპირებს. მე ვიცოდი, რომ საქართველოს პრეზიდენტს კიდევ უფრო პროაქტიული მესიჯი დაეფიქსირებინა იმ კონკრეტულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რომელთაც ახლა შეუძლია საქართველოს სახელმწიფო იმიჯის გამოსწორება და საქართველოსთან დადებითი პოლიტიკური სიგნალის გაგზავნა. მე გამიჭირდება რაიმე ახლის პოვნა, ვთქვათ, ამ გზავნილებში. მე ფიქრობ, ეს იყო ძალიან ზოგადი შეფასებითი სპიჩი. პრეზიდენტი ძალიან აგვიანებს, ახლა არ არის საუბრის დრო, ეხლა არის ქმედებების დრო და ის საკითხები, რომელიც მას არ მოსწონს, თუ არ მოსწონს, ნამდვილად შეუძლია გამოასოროს, გამოასოროს გვარამეს ნაწილში, გამოასოროს მიშასთან დაკავშირებით, რომ ექსპერტები დაუშვათ საერთაშორისო და შესაძლებელია დაიწყოს ინიცირება პროცესის, რომელიც დაეხმარება საქართველოს დემოკრატიის ფაზაზისით ნაბიჯების წინ გადადგმაში. ფაქტურ მოქმედებაში დაადანაშაულა მთავრობა, პირდაპირ თქვა, რომ იმდენი მოახერხა ხელისუფლებამ, რომ პარტნიორების გარეშე დავრჩითო. ერთად გაუგებარი პოზიცია აქვს ოპოზიციასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვინ არა და ოპოზიცია დღეს არ კარგავს, რომ უმაღლესი დონის შეხვედრები არ გამართოს. რაც შეეხება პრეზიდენტის განცხადებას, ეს არის ზოგადი ბულგარი არგუმენტების გარეშე გააკეთა მას შესაბამისი განცხადება. ჩვენ სადაც ვართ დისკუსიისთვის, რა თქმა უნდა, ყველასთან, მათ შორის პრეზიდენტთან, ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია იმის დამტკიცება ფაქტებით და არგუმენტებით, რომ წინ უსწრებთ როგორც ერთ, ასევე მეორე ქვეყანასთან. არჩენი არის ეგრეთ წოდებული აღქმები, რა თქმა უნდა, დასკვნები აღქმების გარეშე, აღქმების საფუძველზე ვერ გაკეთება, დასკვნების საფუძველი უნდა იყოს ბუნებრივია ფაქტები და აღქმები. კავშირში ინტეგრაცია და კანდიდატის სტატუსის მიღება არის ისეთი თემა, სადაც აქციას რომ აორგანიზებ, უნდა ქონდეს გარანტია, რომ შეიკრებება მინიმუმ 100,000 ადამიანი. და ორი დღით ადრე ამას როცა აკეთებ ბულგარი მომზადების გარეშე, ამის გარანტია ბუნებრივია ვერ გექნება. წარუმატებელი აქცია იქნება, რა თქმა უნდა, კონტრპროდუქტიული შედეგის მიღწევის თვალსაზრისით. ამიტომ ყველაფერზე გვექნება მსჯელობა და ამის მიხედვით მიიღებ გადაწყვეტილებას. რამე კონკრეტული მაგალითებია, ფაქტები აქვს, უნდა თქვას, რომ ქართული ოცნებამ აი მაგალითად ესდეს არ გააკეთა. ვიცით, რომ ჩვენ არ არსებობდა კვირა, ფერზე აღარ არის საუბარი, როდესაც ან საპარლამენტო, ან სამთავრობო დელეგაცია არ ყოფილიყო ბრიუსელსა თუ ვაშინგტონში და ბუნებრივია, რომ იყო საქმიანი ურთიერთობები. ეხლა სხვა რა ურთიერთობებზე საუბრობს და რა იგულისხმა მან, ეს ნამდვილად არ ვიცი. მით უმეტეს, როდესაც პრეზიდენტი ფუნქციურად არ არის ჩართული არც საშინაო და არც საგარეო მართველობაში, მაგრამ თუ გაქვს ამის სურვილი, რომ რაღაცნაირად შეეხიდო ან ერთ ან მეორე ხელისუფლების შტოს, ამ შემთხვევაში მაშინ ფაქტებით უნდა ისაუბრო და არა ზოგადად, როგორც მას ჰქონდა გამოსული. საქართველომ ისტორიულად ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო იმისათვის, რომ ყოფილიყო ერთგული თავისი ევროპული არჩევანის. აქედან გამომდინარე კითხვის ნიშნის დასმა იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი ქვეყანა ასოცირებული ტრიოდან უფრო მეტად იმსახურებს თავისი მსხვერპლის და თავისი ადამიანური ჰუმანიტარული დანაკლისის თვალსაზრისით არ არის გამართლებული. 2022 წლის 14 ივნისს ირლანდიის სენატმა მიიღო საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუცია, რომლითაც იგი მოუწოდებს ევროკავშირს მიანიჭოს საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ინფორმაციას ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით დოკუმენტის ავტორები აღნიშნავენ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება ხელს შეუწყობს საქართველოს მეტად დაუახლოვდეს ევროკავშირს და წარმატებით განაგრძოს რეფორმების განხორციელება.
რამდენიმე ჩვენგანი ნამყოფი ვართ საქართველოში, კერძოდ კი ბათუმში. ჩვენ ვართ ქვეყნის ზრდის, განვითარების და იმ კრიტერიუმების დაკმაყოფილების მომსწრენი, რომლებიც საჭიროა ევროკავშირის წევრობისთვის. შესაბამისად, ჩვენ მივხვდით, რომ ახლა იყო შესაფერისი დრო. საქართველომ ნამდვილად ბევრი იშრომა წარდგენილი კრიტერიუმების დასაკმაყოფილებლად. ასევე ვგულისხმობ იმ ღია და გამჭვირვალე საუბრებს, რაც გვაქვს თქვენს ელჩთან ირლანდიაში და პარლამენტარებთან. ჩვენ კეთილგანწყობა გამოვხატეთ იმ ბოლო ნაბიჯების მიმართ, რაც საქართველომ გადადგა ევროკავშირის წევრობისთვის საჭირო კრიტერიუმების დასაკმაყოფილებლად. კერძოდ კი ქვეყნის შიგნით საკანონმდებლო და თანასწორობის კუთხით განხორციელებული ცვლილებების მიმართ. ეს არის ის ძირითადი თემები, რის გამოც ირლანდია მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში. ირლანდიის პარლამენტს და სენატს მიღებული აქვს არაერთი მხარდაჭერი აქტი. სენატმა მიიღო კიდევ ერთი საქართველოს მხარდაჭერი რეზოლუცია. ხაზი გაუსვა საქართველოს მიერ მიღწეულ რეფორმებს, ასოცირების ხელშეკრულების ჩატარებულ უზარმაზარ სამუშაოებს, რეგიონში შექმნილ გეოპოლიტიკურ ვითარებას, სადაც მოუწოდებს ევროკავშირს, რომ ხალი დაუჭირო საქართველოს და მიანიჭოს მას კანდიდატის სტატუსს. გერმანიის გარკვეული პოლიტიკური წრეები საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინისთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის სწრაფი მინიჭების ინიციატივით გამოდიან, რასაც თავის მხრივ გერმანული მედია აქტიურად აშუქებს. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული. საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინისთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ დასკვნას ევროკომისია 17 ივნისს გამოაცხადებს. აღნიშნული შესახებ ევროკომისიის პრესმდივანმა ერიკ მამერმა განაცხადა. მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც უნდა დავსვათ და იცოდნენ საქართველოს მოქალაქეებმა ამ კითხვაზე პასუხი, არის ის, საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა თუ არა ყველა ნაბიჯი იმისთვის, რომ საქართველოს შანსები ყოფილიყო სტაბილური და დაცული განხილვის პროცესში. სამწუხაროდ, რასაც ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ვხედავთ, ეს არის საწინააღმდეგო მოქმედება ხელისუფლების მხრიდან. მათ მიერ გადადგმული ნაბიჯები თუ გაკეთებული ძალიან ხშირ შემთხვევაში სიცრუეზე დაფუძნებული მიზანმიმართული პროპაგანდისტული განცხადებები, რომლებიც არაფრით არ ეხმარება საქართველოს კანდიდატის სტატუსის მოლოდინში, პირიქით ძალიან აზიანებს საქართველოს იმიჯს. ყველაზე ოპტიმისტური მოლოდინები ამ რეალობაში, რომელიც გვაქვს და რომლის წინაშე საქართველოს მოცნებამ დაგვაყენა, ეს არის გარკვეული პირობებით კანდიდატის სტატუსის მონიჭება. ოღონდ ამ პირობებს ჭირდება შესრულება. პირობების შესრულება ჭირდება პასუხისმგებლიანი ხელისუფლება საქართველოს, რომელიც ჩვენ არ ყავს. ოპოზიცია ცდილობს მისივე გაკეთებული შავი საქმე გულისხმობ იმას, რომ პროპაგანდას ისინი დიდი ხნის მანძილზე ახდენდნენ და დღესაც ახდენენ, იმისა, რომ საქართველო თითქოს და არ იმსახურებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. ეს რამენაერად გადააბრალებს ხელისუფლებას, გეგმავენ რაღაც აქციებს, გამოთქვამენ მოსაზრებებს, რომელიც აბსოლუტურად აცნენილია ჩვენი როგორც ხელისუფლების, ასევე საზოგადოების შეხედულებას და კონტექსტს. ეს არის სამწუხაროდ დესტრუქციული მიმართულება პოლიტიკაში, რომელიც პირადად ნაციონალურ მოძრაობას და მასთან დაკავშირებულ კონკრეტულ პარტიებს გააჩნია. ევროინტეგრაციის მხარდასაჭერად პრეზიდენტი აქციის გამართვის ინიციატივით გამოდის. 16 ივნის გთავაზობთ, რომ შევიკრიბოთ ყველა ევროპის მოედნიდან რიყეზე, ოღონდ ყველა დავინახოთ ერთმანეთი და დავანახოთ ევროპას, ჩვენი თავი, ჩვენი ერთობა, ჩვენი ნება. ეს იქნება საზოგადოება, მოსახლეობა ერთად დგომით, სადაც ყველა იქნება რიგითი მოქალაქე, მე, თქვენ და ნებისმიერი ან პოლიტიკური პარტიის წევრები, ან ხელისუფლების წარმომადგენლები, მაგრამ ყველა მოვა როგორც რიგითი მოქალაქე. იქ არც სიტყვები იქნება, არც განცხადებები, არც პლაკატები. თუ ვინმე სიმღერა უნდა შეუძლიათ იმღერო. დანარჩენი იქნება მხოლოდ დგომა, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი შვილებისთვის, შემდეგი თაობისთვის ეს ევროპა. ჩვენ კი არ გვინდა ევროპაში, არ გვინდა იქ წასვლა, არ გვინდა კიდევ მეტი ჩვენი ემიგრანტების იქიდან წასვლა. ჩვენ გვინდა აქა ის ღირებულებები და ის ნაწილი ევროპისა, რომელიც ჩვენთვის საჭიროა, რომელიც ჩვენთვის მისაღები არის. დიდი იმედი მაქვს, რომ ყველანი ამას გავიაზრებთ და ერთად ვიდგებით იმ უმნიშვნელოვანეს გზაზე. მე ამ გზისთვის
ჩამოვედი საქართველოში. Am zis că mult avem ce mi-ți înapărbi, dar mizani este iar aris rom, meti da meti cartveli avides Europa și an roburs zogi oț nebubs, rome gadav dvi da meti avide aris și mizani aris ro cuen oelam aca, ertat, vițhovrot in oț nebis sa cartveloși, romelici kneba Europulic, da zalien cartveli. Socialuri სამართლიანობის ცენტრმა ორი კვლევის პრეზენტაცია გამართა. პირველ კვლევაში 2021 წლის ნარკოპოლიტიკაა შეფასებული, ხოლო მეორე პრობაციის სისტემის ეფექტიანობას ეხება. კვლევების მიხედვით პრობაცია ვერ ახერხებს რაიმე ტიპის სისტემური გარდატეხა შეიტანოს ნარკოდანაშაულებში მსჯავრდებულ ადამიანებთან მუშაობაში, რაც შეეხება ნარკოპოლიტიკას. დოკუმენტის მიხედვით ხელისუფლებამ ამ დრომდე ვერ უზრუნველყო ნარკოპოლიტიკის ჰუმანური გარდაქმნა და ნარკოდანაშაულებებზე მსჯავრდებულ პირები ბოლო 10 წლის განმავლობაში პატიმრების 20-40% შეადგენს. Პრობაციის მიმართულები დასანიშნავი არის ის, რომ დღემდე ქართული პრობაციის სისტემა ნარკოტიკულ დანაშაულზე მაინც უფრო მეტად ორიენტირებული არის კონტროლზე, დასჯაზე. რაც შეეხება ნარკოპოლიტიკას, სიახლეს არ წარმოადგენს, რომ ქვეყანაში ნარკოპოლიტიკის რეფორმა, სისტემური რეფორმა არ გატარებულა და შესაბამისად კვლავაც ჩვენი ნარკოპოლიტიკა არის სასჯელებზე და დასჯაზე ორიენტირებული. წინასაარჩევნო კონტექსტში ძალიან პრობლემურად იყო ნარკოპოლიტიკის საკითხი ინსტრუმენტალიზებული. ჩვენ ვნახეთ პოლიტიკური ოპონენტების მიმართ შავი კამპანია ნარკოპოლიტიკის კონტექსტში. ჩვენ ვნახეთ იგივე ლექსო ლაშქარავას საქმეზე, სახელმწიფოს პირდაპირი პოზიციონირება ამ საქმეზე. ზალკის მუნიციპალიტეტში დაშბაშის კანიონზე 240 მეტრიანი შუშის ხიდი გაიხსნა თამდევი ეკოტურისტული ბილიკებით და ვიზიტორთა ცენტრით. ღონისძიებას მთავრობის წარმომადგენლები, პარლამენტის წევრები და ინვესტორები ესწრებოდნენ. ჩვენო მეგობრებო, დიდი პატივია ჩემთვის დღეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. ამ ულამაზეს ადგილას ზალკის კანიონზე ასეთი არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა შეიქმნა და მე მინდა პირველ რიგში ჩემი გამოსვლა დავიწყო მადლობით. მადლობა კასლანდს კომპანიას, რომელმაც აქ განახორციელა 120 მილიონი ლარის ინვესტიცია და შექმნა 250 ახალი სამუშაო ადგილი. ეს პროექტი წაახალისებს და ხელშეუწყობს ამ კანიონის მიმდებარე ტურისტული სერვისების განვითარებას. აქ ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება, ძალიან ბევრი ტურისტი უნდა ჩამოვიდეს ამ ადგილას, ამ უნიკალურ ადგილას, რომ ნახოს და გაეცნოს თავად ასეთ უნიკალურობას. სწორედ ეს არის სწრაფი და მდგრადი განვითარების ხელშემწყობი ნაბიჯები. ჩვენ მთავრობა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ბიზნესი იყოს დაცული, რომ ბიზნესი თავისუფლად აკეთონ ინვესტორებმა. მსოფლიოში საქართველო არის მე7 ადგილზე ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. ერთ-ერთი ყველაზე მოქნილი პირობები არის ჩვენს ქვეყანაში შექმნილი, ყველაზე დაბალი გადასახადები, ნაკლები ბიუროკრატია და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხელსკოპს იმისთვის, რომ ასეთი მაღალი დონის ინვესტიციები განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი მთავრობისთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენი ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვა, შენარჩუნება და ამავე დროს ეკოტურიზმის საერთაშორისო სტანდარტებით განვითარება. რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ ახალი სამსახურის რუსთავის მერიის მუნიციპალური ინსპექციის პრეზენტაცია გამართა. რუსთავის მერიის ინფორმაციით სამსახურის სტრუქტურული რებრენდინგი, ავტოპარკის და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის შექმნა, საქართველოს პარლამენტსა და ქალაქის საკრებულოში შეტანილი საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი. ეს ის სამი ეტაპია, რომლის მეშვეობითაც რუსთავის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ბაზაზე სრულიად ახალი თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი მუნიციპალური სამსახური შეიქმნა. მოგესალმებით პარლამენტის დეპუტატებს, საკრებულოს წევრებს, მოწვეულ სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ.
რუსთავში ჩვენ რამდენიმე თვის წინ დავიწყეთ მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ მუნიციპალური სერვისების გაუმჯობესებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. Რამდენიმე რეფორმა უკვე წარმოგიდგინეთ, დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ სრულიად განახლებული სამსახური, განახლებული მომსახურებით, რომელიც მუნიციპალური ზედამხედველობის ბაზაზე შემქმნით და ეს გახლავთ მუნიციპალური ინსპექცია. Როდესაც რეფორმაზე დავიწყეთ მუშაობა, სამი ძირითადი მიმართულება იყო, რაზეც ვაკეთებდით აქცენტს. პირველი ეს იყო სამსახურის ფუნქციური გაძლიერება და ჩვენ შევძელით, რომ მუნიციპალურ ინსპექციას დღეს აქვს რამდენიმე ძირითადი მიმართულება, მათ შორის დაემატა მუნიციპალური სამსახურის ერთ-ერთი სერვისი, ეს იქნება ექსპლუატაციაში მიღება და ჩვენ უკვე დღეს წარმოდგენილი მუნიციპალური ინსპექცია ყავს ბევრად უფრო ძლიერი ფუნქციურად. მეორე მთავარი მიმართულება რაც იყო, ეს არის თვითონ სამსახურის ტექნიკური და ელექტრონული, მათ შორის ელექტრონულ სერვისებს გულისხმობთ, აღჭურვა და გაძლიერება. დღეს თქვენს წინაშე არიან წარმოდგენილი ჩვენი თანამშრომლები. განახლებული ავტოპარკით, რომელიც არ ყავდა სამწუხაროდ, განახლებული ფორმებით და იმ ტექნიკით, რომელიც აუცილებლად უზრუნველყოფს სერვისის გაუმჯობესებას. Ჩვენ შევძელით და შევიძინეთ ახალი ავტომობილები, რომელიც ქალაქში დღეიდან უკვე გადაადგილდება, იმოძრავებს და მოემსახურება თითოეულ მოქალაქეს. მნიშვნელოვანი რეფორმის ნაწილი ასევე გახლავთ საპარლამენტო კანონში ცვლილებები, რომელიც საპარლამენტო გუნდთან ერთად ჩვენ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე შევა ძალაში და მალე გადაწყდება ის, რომ პლიუს საკანონმდებლო ცვლილებებით ჩვენ შევძლოთ კიდევ უფრო ეფექტიანი, კიდევ უფრო სწრაფი და კიდევ უფრო მოქნილი იყოს ჩვენი სამსახური და კიდევ უფრო მეტად ეფექტიანად მოემსახუროს ქალაქს. მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას, რომელსაც არჩეული გვაქვს, დეცენტრალიზაციის სტრატეგია, მუნიციპალიტეტები, თვითმართველი ქალაქები, სხვადასხვა მცირე მუნიციპალიტეტები მზად დაუხდეთ დეცენტრალიზაციის შესრულებას და სწორედ ამ ტიპის რეფორმებით, სწორედ სამსახურების კიდევ უფრო გაუმჯობესებით, ჩვენ კიდევ უფრო მეტად ორიენტირებულები ვიქნებით მოქალაქეების საჭიროებებზე. თითოეული რეფორმა, თითოეული გადადგმული ნაბიჯი ჩვენს მუნიციპალიტეტში რა თქმა უნდა ემსახურება იმას, რომ რაც შეიძლება მეტად ორიენტირებულები ვიყოთ მოქალაქეების საჭიროებებზე და უფრო სწრაფად, ეფექტიანად და მთელი მონდომებით მომემსახუროთ ჩვენს ქალაქს. Მაშასე ჩვენ დღეიდან რუსთავში გვეყოლება ახალი მუნიციპალური ინსპექცია, აბსოლუტურად განახლებული ავტოპარკით, განახლებული ტექნიკური აღჭურვილობით, ასევე საკანონმდებლო ცვლილებებით. საკანონმდებლოსთან ერთად ჩვენ უკვე დაინიცირებული გვაქვს რამდენიმე ინიციატივა რუსთავის საკრებულოში. ამ ინიციატივებს კიდევ გავაგრძელებ და საბოლოო ჯამში მივიღებ ერთ-ერთ თანამედროვე გამართულ სერვის ჩვენს ქალაქში. აფეთქებების ხმა ისმოდა ღამით ხერსონის ოლქში დაბომბილია რუსეთის მიერ ოკუპირებული ნოვა კახოვკა. რუსულმა ჯარებმა ხერსონის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაიკავეს, გატაცებულია უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე. 6 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა რუსული ჯარების თავდასხმას ლვოვის ოლქის ზოლოჩოვის დასახლებაზე. დაზიანებულია შენობები, დაშავებულთა შორისაა ერთი წლის ბავშვი, რომელიც საავადმყოფოშია გადაყვანილი. 4 ადამიანი დაიღუპა დნეპროპეტროვსკის ოლქის ქალაქ აპოსტოლოვოში რუსული ჯარების მიერ განხორციელებული დაბომბვის შედეგად. რამდენიმე დაშავდა, ზუსტი ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ მზად არის რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან მოლაპარაკებებისთვის. ზელენსკის თქმით, მხოლოდ პუტინი წვეთ შეჩერდება თუ არა რუსეთის არმია. რუსეთს თუ ამ ომის დასრულება სურს, რადგან მედიით ისინი სწორედ ამას ამბობენ, ისინი მოლაპარაკებების მაგიდასთან უნდა დასხდნენ უკრაინის შესახებ. მოლაპარაკების მაგიდა უკრაინის გარეშე შეუძლებელია, ამიტომ ეს მოლაპარაკებები უნდა იყოს პირდაპირი. შეგვიძლია ვისაუბროთ შუამავლებით ან შუამავლების გარეშე, ჩემთვის სულ ერთია. რუსეთის ფედერაცია თუ მზადაა ომის დასასრულებლად გამოდის, ჩვენი ტერიტორიების დასატოვებლად, ნებისმიერ მომენტში ასეთი ფორმატისთვის მე პირადად მზად ვარ, აცხადებს ზელენსკი. მისივე თქმით, აუცილებელია ყველა შესაძლებლობის გამოყენება, რათა ომი დასრულდეს. ჩვენ ისევ და ისევ ვუმეორებთ ჩვენს პარტნიორებს, რომ უკრაინას სჭირდება თანამედროვე ანტისარაკეტო თავდაცვა. ჩვენს ქვეყანას ის საკმარისი რაოდენობით ჯერ არ აქვს.
Europaში ახლა ჩვენი ქვეყანაა, რომელსაც ახლა ყველაზე მეტად სჭირდება ეს იარაღი. Მე ყოველთვის გავიმეორებ ამას ჩვენს პარტნიორებთან. უკრაინამ უფრო მეტი მძიმე შეიარაღება უნდა მიიღოს, რათა რუსეთის ასტიკ შეჭრას წინააღმდეგობა გაუწიოს, განაცხადა ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა. სტოლტენბერგის თქმით, 15 ივნის ნატოს შტაბ-ბინაში უკრაინის მხარდაჭერის საკონტაქტო ჯგუფის ფარგლებში შეხვედრა გაიმართება. ალიანსის გენერალური მდივნის თქმით, ნატოს მოკავშირეები უკრაინას მრავალი წლის განმავლობაში უჭერდნენ მხარს. 2014 წლიდან მათ გაწურთნეს და აღჭურვეს 10,000-ობით უკრაინელი ჯარისკაცი და ფრონტზე არიან და ებრძვიან პუტინის სასტიკ შეჭრას. Including საკითხებთან ერთად ვისაუბრეთ უკრაინისთვის ძლიერი მხარდაჭერის გაგრძელების აუცილებლობაზე, როგორც მოკლევადიან პერსპექტივაში, ასევე გრძელვადიანში. ველოდები მადრიდის სამიზნე ბატონ ზელენსკისთან შეხვედრას. რუსეთის შეჭრის საპასუხოდ ჩვენ გავაძლიერებთ ჩვენი შესაძლებლობები, რომ უკეთესად დავიცვათ ნატოს თითოეული სანტიმეტრი ტერიტორია. მადრიდში ჩვენი ნატოს შემდგომი სტრატეგიის კონცეფციაზე შევთანხმდებით. ასევე ვისაუბრეთ ფინეთისა და შვედეთის ნატოში გაწევრიანების სურვილზე. მათი წევრობა მათ გაცილებით უსაფრთხოს გახდეს, ჩვენ კი უფრო ძლიერს. ვისაუბრეთ ორი ქვეყნის პირველ პირს და მივესალმები იმ ფაქტს, რომ თურქეთის წუხოლთან დაკავშირებით ჩვენ ქვეყნი ნაბიჯები უკვე გადაიდგა. ჩვენი დიალოგი ამ მიმართულებით გრძელდება. შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური, ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი, გაეროს ნარკოტიკების დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის ოფისის რეგიონული წარმომადგენელი ცენტრალურ აზიაში, შიტა მიტალი და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციისა და გაეროს ნარკოტიკებისა და დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის ოფისის ერთობლივი პროექტის კონტეინერების კონტროლის პროგრამა გახსნის 10 წლის იუბილისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დაესწრნენ. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ჩვენ რეგიონში არსებული გამოწვევების პირობებში მნიშვნელოვანია კოორდინირებული და ოპერატიული ურთიერთქმედება სხვადასხვა ქვეყნის სამართალდამცავ სტრუქტურებთან. დღეის მდგომარეობით ქვეყნის ეკონომიკურ საზღვარზე კონტროლდება როგორც ტრანზიტული ტურისტების გადაზიდვა, ასევე ექსპორტის და რეექსპორტის მიმართულებები. ამ პროცესში კარგი კომუნიკაცია გვაქვს შესაბამის ორგანიზაციებთან, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან. კონტეინერების კონტროლის პროგრამის ფარგლებში არსებული ერთობლივი ჯგუფის უშუალო ჩართულობის შედეგად ამოღებული იქნა 180 კილოგრამი ჰეროინი და ასევე 5 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება კოკაინი და სხვადასხვა დასახელების განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკული ნივთიერება. ასეთი გახდათ მთავარი თემები დღეს ეთერში. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.